ბათუმში ცოტნე დადიანის ქუჩის რეაბილიტაცია სრულდება პროექტის ფარგლებში, უკვე მოეწყო სანიაღვრე სისტემა და ტროტუარები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ასფალტის საფარის მეორე ფენის დაგება ტბეთისა და გრიშაშვილის ქუჩებს შორის არსებულ მონაკვეთში. სამუშაოები ასევე ითვალისწინებს გარეგანათების სისტემის განახლებას. პროექტის ღირებულება 1,122,000 ლარს შეადგენს. ინფორმაცია და ვიდეო მასალა ბათუმის მერიის პრეს სამსახურმა მოგვაწოდა. Კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი უახლოვდება დასასრულს. დადიანის ქუჩის რეაბილიტაცია თამარის ადმინისტრაციულ ერთეულში სრულდება პრაქტიკულად. მოეწყო სანიაღვრე სისტემები, მიწისქვეშა კომუნიკაციები სრულიად განახლდა. ამავდროულად მიმდინარეობს ასფალტობეტონის ორფენიანი საფარის მოწყობა, საფეხმავლო ტროტუარები მოეწყო. პროექტის ფარგლებში ქუჩის ორივე მხარეს მოეწყო სანიაღვრე ქსელი, ასევე რეაბილიტაცია და გარეგანათების ბოძები და გარეგანათების სადენები. ასევე პროექტის ფარგლებში მოეწყო ქვეითად გადასასვლელი ტროტუარები და ქვეითად სამოძრაო ტროტუარები. პროექტის ფარგლებში მოეწყო ასევე საფუძველი.